ჩემო ძვირფასო ქუთათურებო, მოგესალმებით ყველას. ქუთაისი ყველაზე თბილი, გემრიელი და მოსიყვარულე ქალაქი, ასე რომ დიდი მადლობა ყველას. და აუცილებლად გავიმარჯვებ 8 ოქტომბრის არჩევნებზე. ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაც დავკარგეთ. დავკარგეთ ხვალინდელი უკეთესი დღის რწმენა. ერთად უნდა დავდგეთ, ერთად უნდა ვიბრძოლოთ და აუცილებლად გვეშველება. აი ეს არის 8 ოქტომბრის არჩევნები. კაბინეტში შესასვლელად ვინც იბრძოდა, ნახეთ აგერ 2012 წელს. გაუკვდება სუსი და პოლიტიკური პოლიცია. ქუთაისი არის ლოკომოტივი იმერეთის წინსვლის, ამიტომ საქართველოს პოლიტიკურ ცენტრად. აი ეს არის თქვენი არჩევანი 8 ოქტომბერს. ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება და მომეცემა საშუალება. ვიბრძოლო ქუთაისში, ვიშრომო ქუთაისლებთან ერთად, ქალაქში, რომელსაც უნდა ქონდეს რეალური ფუნქცია საქართველოს დედაქალაქის, საქართველოს პოლიტიკური ცენტრის, ის რაც იყო ჩვენი ჩანაფიქრი, რასაც ვაკეთებდით და რაც ამ ხელისუფლებამ შეაჩერა. ამიტომ ოპტიმიზმის დაბრუნება, სამუშაო ადგილების დაბრუნება, ინვესტიციების დაბრუნება, ქუთაისის მართლაც აღორძინება და მნიშვნელოვანი ევროპულ ქალაქად ჩამოყალიბება, ეს არის ჩვენი სტრატეგია, ეს არის ჩვენი სურვილი და მე როგორც მაჟორიტარი დეპუტატი სწორედ ამას გავაკეთებ ქუთაისის მოსახლეობასთან ერთად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქუთაისს უნდა დაუბრუნოთ ქართული ოცნების მხრიდან მოკლული იდეა. ქუთაისი საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი. მე იმედი მაქვს, რომ ქუთაისი და ქუთათურები გაისიგზეგანებენ ამ იდეის აუცილებლობას ქალაქისათვის. მე იმედი მაქვს, რომ იმერეთი გაისიგზეგანებს ამ იდეის აუცილებლობას, არა მარტო იმერეთისთვის, არამედ დასავლეთ საქართველოსთვის, და ქუთაისი და სრულიად დასავლეთ საქართველო დადგება იმ პოლიტიკური გუნდის გვერდით, რომელიც დასავლეთ საქართველოს და ქუთაისს თავაზობს პოლიტიკურ იდეას და ამ პოლიტიკურ იდეას სახელად ქვია ქუთაისი საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი. ამას თავაზობს ნაციონალური მოძრაობა ქუთაისს და სწორედ ამიტომ ნაციონალურმა მოძრაობამ მისი რიგებიდან გამოუშვა სწორედ ის კანდიდატები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის სახელით გებულობენ გადაწყვეტილებას და მონაწილეობას გებულობენ ყველა იმ გადაწყვეტილების მიღებაში, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის სახელით გადაგდებული გადაწყვეტილება ქვია. ჩვენ ქუთაისელებს თავაზობთ კომპეტენციას, პროფესიონალიზმს, გამოცდილებას, ჩვენი შეცდომებიც კი ეს არის დღეს ჩვენი გამოცდილება, რომელიც გარკვეულწილად არის ჩვენი პოზიტივი, ჩვენ შეცდომებზე მივიღეთ ძალიან მწარე გაკვეთილი. ვფიქრობ, რომ არც ის რთულია დღეს არჩევანის გაკეთება, უნიათობას, უმოქმედობას, სტაგნაციასა და მოძრაობას, კომპეტენციასა და პროფესიონალიზმს შორის ჩვენ პირდებით წინსვლას ქუთაისს საქართველოს საპარლამენტო, რეალურ საპარლამენტო სტატუსს ქვეყნის პოლიტიკურ ცენტრს ქუთაისს და მე ღმადავარ დარწმუნებული, რომ ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი თანამემამულეების კეთილგონიერება გაიმარჯვებს რუსი ოლიგარქის იაფასიან დაპირებებზე და 8 ოქტომბერს ჩვენ აბსოლუტურად სხვა ქუთაისში და სხვა საქართველოში დავიწყებთ ცხოვრებას. ქუთაისი არის ერთ-ერთი მაგალითი ქართული ოცნების, უნიათობის და ტყუილის. უნიათობა იყო ის, რომ შეაჩერეს პროექტი ქუთაისის პოლიტიკურ დედაქალაქად გადაქცევის შესახებ, ხოლო ტყუილი იყო მათი დაპირება ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქად ქცევის შესახებ, რის შესასრულებლადაც ერთი აგურიც კი არ დაუდიათ. სწორედ ამიტომ ქუთაის დღეს ჭირდება ახალი ენერგია, ქუთაის ჭირდება წინსვლა, ქუთაის ჭირდება ფუნქცია და 8 ოქტომბრის არჩევანი ქუთათურებისთვის გახლავთ ერთი: ან ქუთაისი დაუბრუნდება შევარდნაძის დროინდელ უფუნქციო ქალაქს, ან ქუთაისი წავა წინ, იქნება საქართველოს პოლიტიკური ცენტრი და გახდება ლოკომოტივი მთელი იმერეთის განვითარებისთვის. აი ეს არის ჩვენი გეგმა, ამას თავაზობთ ქუთაისს და ქუთათურებს, რომ წინსვლით, განვითარებით და ახალი ენერგიით წავიყვანოთ ქალაქი წინ და ვაქციოთ ქუთაისი საქართველოს პოლიტიკურ დედაქალაქად.